Programme Biromels Martochela Mochuzebis Dachmarebas Situalis in Epsras, Tavazops, Goris Maria, Handas Muleps, Daram, Deni Beneficiaria Municipalität, Registri Rebuli, Bista, Rogorunda, Mimarton Mat, Vinz Arnisch Nulli Programme, Jerk, Etevarsar Geblops. Es gorschim Zhorebi, Otmutsda Otrizlis, Gulnara Mamatashulia, Is Otsda Ot Quadratulsa Zhorebel Parchuque, Azelze Media Zhorops, Martochela Mochutis, Ovaltriurik, Opatritit Remzim Deba, Radgan Asak Obrivi Pensia, der Sozialurischem Zobam Cholot, Medikamentepschi Hopnis, Rogurz Mamatashulia Bobs, Zire Budget is Gamo, Missi Ovaltriuri Ulupa, Tari Elitz Litmamza de Bulit Niania. Ich habe Gulnara Mamatashvili საჭიროებებზე საუბრობენ მისი მეზობლებიც. Ამბობენ რომ ხშირ შემთხვევაში მარტოხელა მოხუც როგორც საკვებით ისე თანხითაც ეხმარებიან. ისინი შესაბამის უწყებებს მოუწოდებენ რომ მარტოხელა მოხუც ქალს პანდემიის პირობებში მაინც დაეხმარონ. ძალიან უს არის აი რა ვთქვათ ახლა შეუძლია არა ვერ ჩადის დაბლას მეზობელი პურია თუ რამე ეს ვა ეს მეზობელი ემსახურება და ჩავე უჭის სიარული ფაქტიურად. Და მოკლედ 85 წლის ქალია და ვერა Марта Схоров, там я вакцин урод гребаса. Есть моя чика аркатавар, да тура меня дождь дева. Вот гевар горжерат шемицы. Гульнара Мамацашвилис да кидев схва мартохела мохуцებს. Схва-да-схва программების ჩართვისკენ მოუწოდებენ გორის მერიაში. Თავზარაშვილის უწყებაში დეტალურად განმარტავენ იმ მომსახურებებს, რისი მიღების საშუალებაც აქვთ. Მინდა გითხრათ, რომ სოციალური პროექტების თანადაფინანსებით გვაქვს ჩვენ მემორანდუმი დადებული არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ესაა ეს ორგანიზაცია თანხმობა, ორგანიზაცია კარიტასი, ორგანიზაცია წითელი ჯვარი, ასევე საქართველოს სამართალთა კავშირი. ისინი ახორციელებენ მოხუცებულების მოვლას, ჩვენ შევდივართ თანადაფინანსებით, ლომის სრულია ჩვენი ამ თანადაფინანსებაში, სადღაც 80% და მინდა გითხრათ, რომ ამ მთლიანი პროგრამით სარგებლობს სადღაც 400-დან 500 ბენეფიციარამდე. Sozialurat დაუცველებსა და მარტოხელა მოხუცებს გორის მუნიციპალიტეტის მერია ადგილობრივი ბიუჯეტიდან სხვადასხვა პროგრამების ფარგლებში 1000-დან 1500 ლარამდე მომსახურებას თავაზობს. Გორის მერიაში სულ 500-მდე ბენეფიციარია რეგისტრირებული.